Levan Kobiashvili, Batumis Dinamos, Khelmzvanelobas, Pheghburtelebs da Gulshematkivrebs shekhda. Pheghburtis Federatsiis prezidentobis kandidatma saarchevno programaze isaobra. Kobiashvili matqubebis dafinansebaze, bavshta pheghburtis ganvitarebaze, infrastrukturis moqobasa da samomavlo gemebze gaamakhvila quratqeba. Ხარია რომ ამდენი ადამიანი მოვიდა და კიდე ერთხელ წმუნდები თუ რამხელა სიყვარულია ზოგადად არა მარტო ბათუმში ზოგადად მთელ ქვეყანაში ფეხბურთს მიმართ და რამხელა ინტერესია ამ არჩევნებთან დაკავშირებით ჩემ პროგრამაში რაც არის ამ ცალკეულად რასაკვირველია ეს ვერ იქნება ეს არის ერთიანობაში ეს ეხება პირველ რიგში კლუბს ანუ იმიტომ რომ ეროვნული ჩემპიონატი მე ვთქვი რომ ჩემთვის ჩემ სტრატეგიაში ძალიან მთავარ როლს თამაშობს და მეორე არის ბავშვთა ფეხბურთი რომელიც რეგიონალურ ცენტრებს შექმნას გულისხმობს ანუ იმ პროექტს რომელიც წარმატებულია Germaniaში რის ჩამოტანას მე ვაპირებ. Აჭარას აუს 4 გუნდი, 2 გუნდი პირველ ლიგაში თამაშობს, 2 კი უმაღლეს ლიგაში. ამ გუნდის წარმომადგენლები იყო დღეს შეხვედრაზე. ბატონო ლევანმა წარმოადგინა თავის პროგრამა, თავის ხედვები და ჩვენ მივესალმებით ბატონო ლევანის ხოდა და მარწმუნებული ვარო რაღაცა შეიძლება ქართულ ფეხბურთში.